დღესასწაულის სწორი ისე იგი მონაწილეობა ეს განაპირობებს ღმერთთან ყოფნას და არა ის უბრალოდ რომ ადამიანს რაღაცა თავისი წარმოდგენები აქვს ამ დღესასწაულზე და მადლობა თქვენ ამისთვის. და რაც შეეხება ახლა დღევანდელ დღეს წითელი პარასკევი, რატომ ასეთი მძიმე დღე? აი ესე შეიძლება ითქვას რომ ჯერ თქვა რატომ წითელი, ხო? წითელი დაკავშირებულია რა თქმა უნდა მაცხოვრის სისხლის ფერთან, იმიტომ რომ დღეს დაითხია ის სისხლი, უბრალო სისხლი, რომელიც ჯვარცმის დროს განკაცებული ღმერთის გვერდისაგან იქნა და მისი სამშვალებისაგან იქნა გადმოდენილი და ამიტომ კაცობრიობას დაეტყო ეს ყველაფერი და იქიდან მოყოლებული აი ამ დღეს ყოველ ვეძახი წითელ პარასკევს, ანუ სიცითლესთან, ასე რომ თქვათ, სისხლის ფერთან არის მოკლედ დაკავშირებული. ეხლა რატომ არის მძიმე ეს დღე, ესე რომ თქვათ? აი სახარებაში ესეთი სიტყვები არის იოანეს თავის, მოკლედ პირველი თავის 15 მუხლში, რომ თავისიანებთან მოვიდაო და თავისიანებმაო ვერ იცნესო. მოდი თქვათ, აი ვინ არიან ეს თავისიანები? აი რა შეიძლება ვთქვათ, მხოლოდ 2000 წლის უკან რო იყვნენ ის საზოგადოება ამაძიანად თქვამი თუ ყველაზე? ანუ რა, ღმერთი მოვიდა ადამიანებთან. ღმერთი მოვიდა ადამიანებთან და მოიტანა რაღაცა. აი სახარება რა არის? ხარება მოიტანა, რაღაცა ახალი მოიტანა. კაცობრიობა, რომელიც რაღაცა თავისი, ესე რომ ვთქვათ, აი ვინ იყვნენ ის ადამიანები პირდაპირ ვთქვათ, ხო? ესენი იყვნენ ჩვეულებრივი ადამიანები, რომაელები, ისე იგი იუდეური სამყარო, ყველა ესენი, ანუ იმპერიისა ვინები იყვნენ? ჩვეულებრივი ადამიანები, მათ ყავდათ შვილები, მათ ყავდათ ოჯახები, მათ ყავდათ თავისი იმედები ქონდა, თავისი, როგორ ვთქვათ, აი ზრუნავდნენ რომ სახელმწიფო კარგი ყოფილიყო. ისე იგი რაღაცა სიკეთე ქონოდათ მათ გარშემო, ანუ ჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ ესენი, მაგრამ ნახე როგორ არის, ღმერთი მოვიდა და აი ამ საზოგადოებამ, აი ამან, ამ იმედების ქონე საზოგადოებამ და ესე რომ ვთქვათ, კარგმა ადამიანებმა, ისინი ცუდი ადამიანები არ იყვნენ, კარგმა ადამიანებმა ღმერთი ჯვარზე გააკრეს. აი აქ უნდა ვიფიქროთ ჩვენ რომ რატო მოხდა ეს ყველაფერი? აი რატო მითხარით კარგმა ადამიანებმა, კარგმა საზოგადოება, რომელიც ჩვენგან არაფრით განსხვავებულები არ იყვნენ რა. შეიძლება ეპოქა იყო და გამოწვევები იყო სხვა, მაგრამ ჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ. რატომ გააკრეს, რა საინტერესოა, რატომ გააკრეს ამ ადამიანებმა იესო ქრისტე ჯვარზე? და აქ ამით გავხსნით ჩვენ ერთ რამეს. დღეს რომ მოსულიყო, იცით, ერთი ესეთი თქმულება არის, თქმულება არა, ნამდვილი ამბავი არის. ერთხელ ერთ-ერთი მოხუცებული მრევლი ვერ წავიდა ტაძარში და თავისი შვილიშვილი წავიდა ტაძარში და მოკლედ მოიარა, მოკლედ ეს ტაძარი და იყო 12 ვნების სახარებაზე. როგორც იცით, აი პარასკევს ხუთშაბათ საღამოს ის უკვე პარასკევის სახურება იკითხება 12 ვნების სახარება, სადაც აღნიშნულია, ისე იგი, სადაც აი ქრისტეს როგორ გასცემენ, ქრისტეს როგორ ისე იგი შეიპყრობენ, როგორ ლანძღავენ, როგორ ანერწყვებენ, როგორ აგინებენ, როგორ სცემენ და შემდეგ ჯვარზე გააკრავენ. და როდესაც დაბრუნდა ეს შვილიშვილი სახლში, ამ ბებიამ უთხრა რომ ძალიან გთხოვო, ის 12 სახარებაო წამიკითხეო რა. და როდესაც შვილიშვილი უკითხავდა ამას, ის ვერ ზდგებოდა ფეხზე, იჯდა უბრალოდ და როდესაც უკითხავდა ამას, ცრემლების დიოდა ღვარღვარად რა. და რო დაასრულა ამ შვილიშვილმა მოკლედ ამის კითხვა, ამ ქალბატონმა პირჯვარი გადაიწერა და რა თქვა, იცი, მადლობა ღმერთო რომ ჩვენ დროს არ მოხვედიო, იმიტომ რომ ჩვენც იგივეს გაგიკეთებდით, არაფერ სხვას, ჩვენც იგივე ჯვარზე გაგაკრავდითო თქვენო და ანუ გამოდის რომ ეს მთელი სიმძიმე ჩვენზე იქნებოდა. ამიტომ ნახე როგორი რაღაცა არის, აი დღესაც აქტუალურია ეს თემა. დღეს თუ ვინმეს გონია რომ ჯვარცმა ერთხელ მოხდა და ის ერთხელ მომხდარი ჯვარცმა რა თქმა უნდა ის მნიშვნელობი ძალიან მაღალია, მაგრამ დღევანდელ დღეს მიზეზები იგივე არის. და რა მიზეზები არის დღევანდელ დღეს? ქრისტე როდესაც მოვიდა, თავისი სიმართლე მოიტანა. ნახეთ როგორ რაღაც არის, ის საზოგადოება რომელიც იყო და კარგები იყვნენ, აი კარგია ის ადამიანი, ოჯახი უყვარს, თავის შვილები უყვარს, ყველაფერი, აი ყველაზე მთავარი იყო თავისებურად უყვარდა. ანუ მე ჩემებურად მესმის სიყვარული, ჩემებურად მესმის პატრიოტიზმი, ჩემებურად მესმის მეგობრობა, მარა ქრისტემ მოიტანა ეს სინამდვილე. ანუ ნახეთ, ნამდვილი სიყვარული მოვიდა, ნამდვილი სიმართლე მოვიდა, ნამდვილი პატრიოტიზმი მოვიდა, ნამდვილი მოვიდა ყველაფერი. ქრისტემ ადამიანებს ახარა რომ ის რასაც თქვენ აკეთებთ კარგია, ცუდი არ არის, მაგრამ მე გეტყვით რომ უფრო უკეთესი უნდა აკეთოთ. აი ეს როდესაც მოიტანა, აი ჯვარცმა რა არის, იცით? აი წარმოიდგინეთ ქრისტეს, როდესაც მას ცემენ, როდესაც მას აგინებენ, როდესაც მას ლანძღავენ, როდესაც მას ჯვარზე აკრავენ და კლავენ,
ამას უკეთებენ იმ სიყვარულს და სიმართლეს. ანუ კაცობრიობა ფაქტობრივად ნამდ ქრისტეს სახით, ნამდვილ სიმართლეს, ნამდვილ სიყვარულს, ნამდვილ მეგობრობას, ნამდვილ პატრიოტიზმს და ყველანაირ ნამდვილ აკრავს ჯვარს და ლანძღავს. და ეხლა ის მის კითხვა, დღეს ეს აქტუალური არ არის? დღესაც ხო ესია, ქრისტეს სიმართლე, რომელიც სამყაროში მოვიდა, ეს საზოგადოება მიიღო? აი, უნებლიეთ მახსენდება ნიცშეს სიტყვები, როდესაც თქვა, რომ ჩვენ ღმერთი მოუკალეთ. ნახეთ, რამდენი საუკუნე, მეთვრამეტე საუკუნის მიჯნაზე 1900 წელს გარდაიცვალა ნიცშე და 19 საუკუნეა იმის მერე გასული, მაგრამ იგივე თქვა ამ კაცმა. ჩვენ მოუკალით ღმერთი, ანუ მოუკალით რა, რა თქვით, რომ ჩვენ არ ვიღებთ ღმერთის სიმართლეს. ღმერთის მიერ მოტანილ ობიექტურ სიყვარულის გაგებას, ობიექტური მეგობრობის, ამას არ ვიღებთ. ჩვენ ვართ ადამიანები და ჩვენ ვწყვეთ ამ სამყაროში, ჩვენია ეს სამყარო და ჩვენ ვწყვეთ ამ სამყაროში, როგორ ვიცხოვროთ, რა ვაკეთოთ, რა არის სიყვარული, რა არის ბედნიერება, რაშია სიხარული, რა არის ჩვენი მიზნები და ასე შემდეგ. და აი დღეს, როდესაც ჩვენ ჯვარცმა შევყურებთ, არ უნდა ვიყვეთ ესე, აი როგორ იცით, რომ აი ხშირად ადამიანები ემოციებში არიან ხოლმე, რომ ვაიმე, ისე იგი აი ქრისტეს და აი რა იცით, თანაგრძნობის ის გამოდის ხოლმე, მაგრამ ქრისტემ ეს ხომ ნებით გააკეთა. ერთადერთი, ვინ შეძლებს იქ თანადგომით იძლებს, ანუ იდგეს, ვინ არის იცით, რომელიც იტყვის რას იცით? უფალო, შენ ამისთვის მოხვედი, შენ ამისთვის დაითმინე, რაც წეღან ჩამოთვალე, ტანჯვა, წამება, ყველაფერი ამისთვის დაითმინე და მე გითანაგრძნობ ერთი რამით. მე ვხდები უფრო კარგი და კეთილი და მე ჩემი ცხოვრების წეს ვცვლი და შენი ობიექტური სიმართლით ვიწყებ ცხოვრებას. აი ეს არის მთელი, ანუ ჯვარცმა არის, ეს არის სიმართლის, დღეს სიყვარულია ჯვარცმული. ნამდვილი სიყვარული, ქრისტეს სიყვარული, საღვთო სიყვარულია ჯვარცმული, ნაგინები, ნანერწყვები და შეურაცხყოფილი. აი ამას უყურებ ჩვენ ჯვარცმაზე და არა, რა თქმა უნდა, პიროვნულად განიცადა ღმერთმა, მაგრამ თავი რა არის? ის ღმერთი იყო. მას ტკივილი არ უგძნია. ანუ საღვთო ბუნებას არ შეიძლება გამცდელი იყოს ტკივილისა. ადამიანური კი ბატონო, ადამიანურმა ბუნებამ განიცადა, მაგრამ თავი დღეს კატასტროფა, ადამიანები, რომლებიც ჯვარცმას უყურებთ, არის ამაზე, რომ დღეს სიყვარულია ჯვარცმული, დღეს სიმართლეა ჯვარცმული და დღეს ნამდვილი მეგობრობა და ნამდვილი პატრიოტიზმი და ნამდვილი ბედნიერება და სიხარული არის ჯვარცმული. აი ეს არის დღევანდელი დღე.